გრძელდება იმუნიზაციის პროცესით, სულ აცრილია 383,329 ადამიანი, თუმცა სპეციალისტების თქმით ტემპი დაბალია და ახლა ვაქცინების არჩევის დრო აღარ არის. Pfizer-ით აცრა 16 წლიდან უკვე შესაძლებელია, ჯანდაცვის მინისტრმა შესაბამისი ბრძანება გამოსცა. Ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მძიმეა. Თემაზე მანჩი გაბელია მუშაობს და არსებულ ვითარებაზე მოგვაწოდებს ინფორმაციას. Ეს დაფიქსირებულმა კვლავ 2000-ზე მეტმა შემთხვევამ უჩვენა, რომ ეს სტატისტიკა არ არის რომელიმე დღის ეფექტი, არამედ უკვე რამდენიმე დღიანი ციკლია. Შესაბამისად, შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ვირუსის კიდევ ერთმა ტალღამ დაიწყო გავრცელება. Ახლა ჯანდაცვის უწყებისთვის რამდენიმე ამოცანაა პრიორიტეტული. Ერთ-ერთი არის ჰოსპიტალიზაციის ვადების და რაოდენობის შემცირება და ასევე ცხადია ყველაზე მნიშვნელოვანი სიკვდილიანობის სტატისტიკის შემცირება. Ბოლო პერიოდში ჰოსპიტალიზაციის ვადები შედარებით გაიზარდა, თუ აქამდე მხოლოდ 14 დღის განმავლობაში ჩერდებოდნენ კლინიკაში, ეს დღეები მცირე რაოდენობით არის შეცვლილი. Ასევე ამოცანაა სასტუმროების მობილიზება, რადგან ხშირ შემთხვევაში პაციენტებს სჭირდებათ გადაყვანა ცალკე სივრცეში და არ არის ყოველთვის მათი ჰოსპიტალიზაცია აუცილებელი. რაც შეეხება რისკებს, რეგიონებში არის რისკები გაზრდილი, განსაკუთრებით კი ბათუმში, სადაც ახლა ტურისტული სეზონია. ჩვენ ახლა დაახლოებით იგივე მაჩვენებელზე ვართ, რა მაჩვენებელიც გვქონდა მაისის პიკურ პერიოდში. ამდენად ახლა ეს არის, რა თქმა უნდა, გარკვეული ესკალაცია ეპიდემიის. ახლა ტალღას დავარქმევთ თუ როგორ აღწერთ ამას, ყოველ შემთხვევაში შემთხვევების რაოდენობა საკმაოდ მაღალია. რა იქნება პიკური მაჩვენებელი, ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ დავიცავთ პრევენციულ ზომებს, რაც დღეს ისევ მოქმედებს და მთავარია, რომ ის რეგულაციები, რაც მოქმედია, დავიცოთ და დიდი თავშეკრები, მაგალითად ქორწილი ან სხვა ტიპის ესეთი ღონისძიებები არ იყოს. ყველაზე მეტი შემთხვევა ფიქსირდება თბილისში და შემდეგ, რა თქმა უნდა, აჭარის რეგიონში, რადგან ყველაზე დატვირთული და მაღალი მობილობით არის დღეს აჭარის რეგიონი. ჰოსპიტალური ქსელი იქაც მობილიზებულია, სასტუმროების მობილიზება გრძელდება, ანუ მსგავსი სიტუაცია აჭარაში. აჭარაში რისკები უფრო მაღალია გამომდინარე იქიდან, რომ ტურიზმი, საკურორტო სეზონი არის სრულად გაშლილი. ამდენად ხა იქ წესის დაცვასაც, როგორც ჩვენამდე ინფორმაცია მოდის, არ არის ინდივიდუალურ დონეზე ხა ნიღბის გამოყენება და ასე შემდეგ, რთულად ხორცელდება. ამდენად ეს, რა თქმა უნდა, რისკებს ზრდის. უკვე რამდენიმე დღეა ვსაუბრობთ, რომ ერთადერთი გამოსავალი შექმნილი ვითარებიდან არის ვაქცინაცია. ახალი ბრძანება შევიდა დღეს ძალაში, რომის თანახმადაც 16 წლიდან მოქალაქეებს აქვთ უკვე Pfizer-ის შემთხვევაში ოღონდ ვაქცინაციის შესაძლებლობა და რეგისტრაცია. შესაბამისად, ახლა პირველივე დოზების შემოსვლისთანავე, რომელსაც მიმდინარე კვირაში და რამდენიმე დღის განმავლობაში ველოდებით, 16 წლიდან მოქალაქეები შეძლებენ, რომ იმუნიზაციის პროცესში ჩაერთონ. ასევე ახალი ბრძანება შეეხება COVID-19-ის გადატანიდან იმუნიზაციის ვადებს. თუ აქამდე 120 დღე იყო, ახლა უკვე მოქალაქეებს 31 დღეს შეეძლებათ ვაქცინაციაზე დარეგისტრირება. Pfizer-ი ნაჩვენებია 16 წლის ზემოთ მოსახლეობისთვის. ეს არის მითითებული მისი გამოყენების ინსტრუქციაში, თუმცა ჩვენ პირველ ეტაპზე ვაკეთებდით Pfizer-ის ვაქცინაციას მხოლოდ 18 წლის ზემოთ პირებისთვის. რაც შეეხება მეორე ცვლილებას, ეს არის ინფექციის გადატანის შემდეგ რა დრო უნდა იყოს გასული იმისთვის, რომ ადამიანმა ჩაიტაროს ვაქცინაცია. აქამდე ეს პერიოდი იყო განსაზღვრული ინფიცირებიდან, ანუ დიაგნოზის დადასტურებიდან 120 დღე. გუშინ გამოიცა ახალი ბრძანება, რომლის თანახმად ეს პერიოდი მცირდება 30 დღემდე. 135,000-ზე მეტი მოქალაქეა ორი დოზით აცრილი, თუმცა ეს რაოდენობა საყოველთაო იმუნიტეტის შესაქმნელად საკმარისი არ არის. დღეს ასევე აღნიშნული იყო, რომ თუ გასული ორი დღის განმავლობაში დაახლოებით 12,000 მოქალაქე იცრებოდა, ახლა ეს რაოდენობა ისევ შემცირდა და დღიური მაჩვენებელი დაახლოებით 7,000 მოქალაქის ფარგლებში მერყეობს, რაც საკმაოდ მცირეა და აუცილებელია, რომ მინიმუმ 20,000-მდე გაიზარდოს. 330 ბრიგადაა ქვეყნის მასშტაბით მობილიზებული და აუცილებელია, რომ მოქალაქეებმა გამოიყენონ ყველა ის ვაქცინა, რომელიც ამ დროისთვის საქართველოში ხელმისაწვდომია.